სახელმწიფოების პარლამენტში ასამეტი ხმის მოგროვება სხვა საარჩევნო სისტემაზე გადასვლას. Ის რომ 50%-იანი ბარიერი იმარაუდება იმ შემთხვევაში, თუ მაჟორიტარული საარჩევნო სისტემა რაღაც დროზე იქნება, ეს მნიშვნელოვანია. Ყველაფერი არის თვით, ყველაფერი არის შესაძლებლობის ფარგლებში. Majoritarul ერთი ნაწილი, როგორც ნაციონალური მოძრაობის, ისე კოალიცია ქართული ოცნების, არ იქნება აქტუალური უნდებები საკუთარ სამაჟორიტარულ ორგანოების გაუქმებით. Ამიტომ მიმდინარეობს კონსულტაცია. Მე ერთი რამ შემიძლია დავუმდილებით თქვა, რომ ნებისმიერ შემთხვევაში, როგორც 2016 წლის საპარლამენტო არჩევნები, ისე მომდევნო საპარლამენტო არჩევნები ჩატარდება გაცილებით უკეთესი საარჩევნო სისტემით, ვიდრე ვერკომ მემკვიდრეობით. Დანარჩენი არის პროცესის შემადგენელი ნაწილი. Თქვენ მაქსიმალურად ეცდებით, მივაღწიოთ კონსენსუს იმასთან დაკავშირებით, რომ ეს თვისობრივი გარღვევა მოხდეს, რაც შეიძლება მალე. Შესაძლებელი არის კოალიციაში პოზიციები. Რესპუბლიკელები 2000-იანი წლების წადია პროპორციული სისტემის მომხრე. Ჩვენ ვართ ინიციატორები მრავალმანდატიანი პროპორციული, ანუ როგორც ეძახიან რეგიონული პროპორციული სისტემისა. სხვათაშორის მე ლატახტოვანებული არავარ შემოთავაზების იმ ვერსიით, რომ 75 კაცი ჩეოდეს ერთიანი პროპორციული სიით და 75 რეგიონულ პროპორციული სიით. ამას ბევრად ჯობია 1050 რეგიონულ პროპორციული, ამ თუნდება 1050 ერთიანი პარტიული სია. იმიტომ რომ ძალიან მცირე ოლქები გამოდის, 6-მანდატიანი შეიძლება გამოვიდეს რეგიონულ პროპორციულში ოლქები, იქ თანაზომადობის პრობლემა ის რეგიონებში მაინც არის, მაგრამ ასიათვისია ჩვენი დანაპირების ფარგლებში ვმუშაობთ და ამასთანავე ბუნებრივია ვითვალისწინებთ იმას, როგორი არის განწყობები ცალკეული პოლიტიკური ჯგუფების და არასამთავრობო ორგანიზაციების. Ნახოთ, სამუშაო პროცესია კვირის ბოლოსთვის უნდა იყოს ჩამოყალიბებული კოალიციის პოზიცია. აქ არ არის მხოლოდ ერთი ან ორი ან სამი პარტიის პოზიცია საკმარისი, მხოლოდ იმის თქმა შემიძლია დღეს ამ წუთისთვის, რომ ნებისმიერ შემთხვევაში გამარჯვების საარჩევნო სისტემით იქნება არჩეული როგორც 2016 წელს, ისე მომდევნო საპარლამენტო ციკლში. Ერთი და იგივე იქნება სისტემა თუ სხვადასხვა იქნება სისტემა, ეს დამოკიდებულია პროცესზე, ეს დამოკიდებულია იმაზეც, რამდენად პარტნიორული შეიძლება აღმოჩნდეს ურთიერთობები პარლამენტში შემავალ პოლიტიკურ ჯგუფებს შორის. ყველა პარტიას გულს. Რა შეიძლება უმრავლესობის ინიციატივას ან ზოგადად მოსაზრებას პოლიტსაბჭოზე ითქვა, პოლიტსაბჭოს დასაწყისში, რომ აქვს კონკრეტული იდეა უმრავლესობას, როგორი შეიძლება იყოს ეს საარჩევნო სისტემა. თქვენ თუ შეგიძლიათ თქვა, აი დაახლოებით რაზე შეიძლება ჩამოყალიბდეს უმრავლესობა. Თუ თქვენ გულისხმობთ პარტია ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს პოლიტსაბჭოს, ეს არ არის უმრავლესობის პოლიტსაბჭო, უმრავლესობის პოლიტსაბჭოს რეგულარული და დაუსვლაში დაბატონა სამიცხეს მოგერები და ჯერ ჩვენ ველოდებით, აი ამ კოალიციის პოლიტსაბჭოზე, ველოდებით თითოეული პარტიის პოზიციას კოალიციის შემოგვისის და სწორედ იმის გამო, რომ პარტია ქართული ოცნება საბოლოო ჩამოსაყალიბებელია, ამიტომ ჩვენ მაგან ჩვენს და საზოგადოებასაც მიღებული გვაქვს ესე დანაპირები, რომ კვირის ბოლოსთვის ესენი ჩამოყალიბდებიან. Რაც შეეხება რესპუბლიკურ პარტიას, ვახტანგ-ყველაძე არის ამ ჯგუფის ხელმძღვანელი საკონსტიტუციო კომისიაში, დავით უსუფაშვილი არის ამ კონსტიტუციო კომისიის თავმჯდომარე. Ჩვენ დეკლარირებული გვაქვს, რომ თუ ამის შესაძლებლობა იქნებოდა და თუ ახლა თუ არა ცოტა მოგვიანებით მაინც მოიქნება ამის შესაძლებლობა, ჩვენ ოპტიმალურად მიგვაჩნია მრავალმანდატიანი პროპორციული სისტემა, ანუ რეგიონული პროპორციული სისტემა და ყველაფერი.
დავით და სულიად ნათელი არის რომ თანაზომადობისკენ ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯები უნდა იყოს გადადგმული ახლა უკვე ვალდებულია პარლამენტი რომ შეძლების დაბარათ მაქსიმალური შესაძლებლობების პარლამენტში მაქსიმალური მიახლოებით გაათანაბროს პოლქები ჩვენ ყაზბეგიც და ქუთაისის ერთმან ერთ დეპუტატს მიჩნევდა ახლა გასაგებია ეს მემკვიდრეობა რაც შევარდნაძე სააკაშვილის ხელმძღვანელობამ მიიღო მუდმივად იყო ქვეყნის შიგნით ჩვენი მხრიდან მაშინ ევროპოსის მხრიდან სამთავრობო ორგანიზაციების მხრიდან და ევროსაბჭოს ვენეციის კომისიის მხრიდან კრიტიკის ობიექტი. თავისთავად დემოკრატიული შეიძლება იყოს სხვადასხვა ტიპის სისტემა. ნებისმიერ შემთხვევაში 2016 წლის არჩევნები იქნება ჩატარებული ძალიან მაღალი სტანდარტის, მაღალი დემოკრატიული სტანდარტის საარჩევნო სისტემით, კონდ როგორი იქნება ეს სისტემა, ეს ძალიან უნდა გამოჩნდეს. ოდესის გუბერნატორად სააკაშვილის დანიშვნას დაკავშირებით თქვენი პოზიცია და აგრეთვე რამდენად მოსალოდნელია ვთქვათ ქართულმა მხარემ მიენიჭოს მაგი მოქალაქეობა. მიუხედავად იმისა, რომ რესპუბლიკელების ზოგადად მე, როგორც რესპუბლიკური პარტიის პოლიტიკური მდივანი, საპარლამენტო ფრაქციის თავმჯდომარე, არ გამოირჩევით ძალიან ტვახე შეფასებებით. ჩვენ გვაქვს პრინციპული პოზიციები და მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ ტერმინოლოგიურად იყოს გამართული პოლიტკორექტული ჩვენი შეფასება. აი ამ სწორაფრის მიუხედავად ამ დათქმით, მე იძულებული ვარ თქვა, რომ მიხეილ სააკაშვილი აღმოჩნდა ყველაზე სამარცხვინო ადამიანი, ვისაც ოდესმე ხელში ჭერია საქართველოს მოქალაქის პასპორტი. არ შეიძლება ქვეყნის პრეზიდენტად მუშაობდე კაცი ათის წლის განმავლობაში ერთხელ არჩეული ნამდვილად დიდი იმედებით ქართველი ხალხის მიერ, მეორეჯერ მიტაცებული მანდატით, მაგრამ მუშაობდა პრეზიდენტად და მან საქართველოს მოქალაქეობა გაცვალოს სხვა ქვეყნის შემოქმედებას. მე მხოლოდ ასეთი შეფასება შემიძლია გავაკეთო და ძალიან თავს ვიკავებ მეტი რამ ვარ თქვა, იმიტომ ეს არის შეურაცხყოფელი ქვეყნის მიმართ, მე არ მადარდებს ის მიმართ დამოკიდებულება. მე არ მსიამოვნებს, რომ საქართველოზე შეიქმნება ისეთი შთაბეჭდილება, რომ უცნაური ქვეყანა ვიღაცეებში ქვეყნის გარეთ, ეს არ იქნება მასობრივ, მაგრამ ვიღაცეები ჩართულია, რომ ეს რაღაც ძალიან უცნაური ქვეყანა, რომლის რეფორმატორად მიშნეული პრეზიდენტი, რაღაც ჩინოვნიკი ხდება სხვა ქვეყანაში საკუთარი ქვეყნის მიმართ ზურგი იდგება. არავითარი სხვა ახსნა ამას არ აქვს. მე ვეთანხმები ხალხს, ვინც სოციალურ ქსელში დაწერა, რომ მიხეილ სააკაშვილი არის სამუზეუმო ექსპონატი. ძალიან ისეთი ინგლისის მომღერალი სამუზეუმო ექსპონატი. რა უნდა გააკეთოს ქართულ მხარემ? დიპლომატიურ მიმოსვლაზე არის ლაპარაკი. თქვენი შეფასებით, რა უნდა ქნას პრეზიდენტი? პრეზიდენტმა განაცხადა გიორგი მარგველაშვილმა, რომ არის უკიდურესად უკმაყოფილო, მე არ ველოდები, რომ ის მიანიჭებს სააკაშვილს საქართველოს მოქალაქეობას. ქვეყნის წინაშე განსაკუთრებული დამსახურებად ვერ ჩაითვლება ოდესის გუბერნატორობა ქვეყნის ყოფილი პრეზიდენტისგან, ამიტომ ის აღარ იქნება საქართველოს მოქალაქე ძალიან მაღალი ალბათობით. მან გააკეთა ეს არჩევანი, როდესაც მამშველად იცის, რომ საქართველოს კანონმდებლობა არ უშვებს ორმაგ მოქალაქეობას, გარდა იმ შემთხვევისა, როცა პრეზიდენტი მიანიჭებს სხვა ქვეყნის მოქალაქეს ქვეყნის წინაშე განსაკუთრებული დამსახურებისათვის საქართველოს მოქალაქეობასაც, მას არ ემუქრება ჩემი შტაბეჭდილებით ის, რომ მარგველაშვილი ერთმა დააპირებს სააკაშვილისთვის საქართველოს მოქალაქეობის მინიშებას და არ შეუფასებს ოდესის გუბერნატორის საკენ გადაბიჯებს, როგორც ქვეყნის წინაშე განსაკუთრებულ დამსახურებას. პარაპერი კაცმა თქვა, რომ აღარ მინდა ეს ქვეყანა. პრინციპში ის დაბრუნდა იქ, საიდანაც დაიწყო, საბჭოთა კავშირში იმ დროს, როცა ერთი კატეგორიის ხალხი საქართველოს დამოუკიდებლობის იდეით შეპყრობილი პოლიტიკურ ბანაკებში იყო, მეორე კატეგორიის ხალხი კგბ ჯარებში მსახურობდა და ასე იზრდებოდა სააკაშვილი. უფრო შემოეწყნა საბჭოთა კავშირი მაშინ,
Nalanadi aghmoșina mele la mobile pe Bekana și politicul ascareze, amitom sapciota diplomatat pe Arcea Mucalepta, e pe cartonul politicul Isipțis, niște oameni și mai bine în națiuni. Ahla, cartonul politicul Isipțis, niște agararis, nimzi dueli, arți perspectivuri, amitom la niște pe cartonul Spărbeț Garet, da, Vira, salutare, ce s-a zis, vorbim, sincer, mi-a arătat pe care perspective B, și dat și porțalian nim crali, este o ertadeti nativi suplari partia rumelis, și vor da smo calakita ca și izgan, abașii zi sa porține bizgan, ca svoie bit titkos, unda gadar ce ne vei popoise și sa hakașul ia deșului sa antmedebe bit, național muzeu abașii datske buni dezintegrațiului procese vid, anșoiului procese vid, rogor șans, naționalul muzrauba, verun claudeva, am amoțanăs, da, magali albat obit, misim și obeliții n-am urmădis, mă ca la câta ca și beți, ca iziarăps, ca țelului procesii, naționalul muzraubis, ai arceva nesina și ebga. Dar ce nu e cu cartul politicul, spectire, vedim, națiule bebit, siatule bebit, tu, Miholo, da, politicul Țarfunși, Zagașus, ai am alternative piscinașe, Gaz Național Muzeu, da, Zagașul este Snabici, ideu prozăvis, Național Muzeu, bis politicul Țarfunși, dar ce mi se să trebuie. Pentru că trebuie să fie decriminalizare, să Mohamed, arișem de că da jile, se spune să mă trezi pasul cu zgheblului, es tavistavat mișnat, se mă som, es canonia mușeus. Am da pe ori sua argumente, vedeți, gamo, mi-am zadvar, gam vehilo, da din Ihania, v-am zad, gam vehilo, ce s-a zăvăba, tu buchi narcotiches, cum ar trebui să decriminalizați. Es arizalian seriosul, s-a gândit, Respublicul Partiei, naime, când ați spus că am trebuit să iau meuhia, tu ți-ai răspuns cu partea și ce s-a făcut gaz de pșit, da, zoi gaz de pșit, are zgan scoba, uprometat de criminalizații schem, vidre, și spui să mă întrebi, spui să mă întrebi, globui, mă gândesc pe la peri, are zalian seriosul, ce s-a sălui, s-a rari sergera de acti, ai memori, da, gasari, da, tkvi, e s-a rari politică sena, ce s-a zăbut în spatele și în unde aveți adot, ce s-a zăbut să fie hidă, mă rog, mi-e văzut ce s-a zăbut în de paturi, că dați pătrile mame, asta nu aveți ale, hazga să fie în dotcoa, ac, argan, vihilă, ce în narcoticis legalizației s-a fie. La parache, decriminalizația se, dar a legalizația se. Decriminalize bunii, cuvuchi narcotici, omelița rariz legalize bunii, eschide sacmod seriosul dar puli problema igneva, ma gram, ce ne canum de globa, ca martor da un sau sistem, ați vizat unde ai o să amistui. Asta am vizat procesi, am proces și categoriul globa, erti ar meore mi martule, bi duchi dure sobebi, erti mi martule pe auțile vlad, asta asta pot legalizația, am meore mi martule pe auțile vlad, asta este să amatlis, pasul cu globis, pirobim și datoveba, mi-am gonit erti za meore țaris, arasori, ce nu unda fi mușaot, indi martulebit, decriminalizații istuis, aris tu ara, ce nu pe dana zad, da, să cam unde vorba,
და პრაქტიკაც უნდა იყოს ძალიან აწონილი და აწონილი. Ამიტომ ჩვენ ვართ საწყის ეტაპზე, ძალიან ცუდი არის რომ ამ პროცესითაც ისე როგორც არჩევნო სისტემის და ბევრი სხვა მიმართულებით მემკვიდრეობა კარგი არ დამხვდა და პირიქით ბევრი ადამიანი იყო ხელისუფლების წინა ხელისუფლების მიერ ძევლად აყვანილი, საარჩევნო ძევლად აყვანილი იმ საფრთხის ქვეშ, რომ აი სისხლი სამართლის პასუხისმგებლობა შეიძლება დაგეკისროს, იმიტომ რომ შესაძლოა საქმე საგასროდ და ერთგვარი არ იქნება, ну, ასეცე. ამიტომ ეს ვითარება ამას აქვს სოციალური ასპექტები. Ეს დიდ პასუხისმგებლობას დააკისრებს თუ აქამდე მივედით სახელმწიფოს და საზოგადოებას. Ეს კომპლექსური საკითხია. ამან კი არ უნდა უბიძგოს ზოგი ნარკოტიკის მოხმარების გაზრდისკენ. Პირიქით, პარალელური ზომები უნდა იყოს მიღებული. ჩვენ არ ვაცხადებთ, რომ ვაიმე რაგაია. კარგი არ არის. Კარგი არ არის არანაირი ნარკოტიკის მოხმარება, მაგრამ არ შეიძლება საზოგადოების მნიშვნელოვანი ნაწილი, ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილი, რაოდენობრივადაც მნიშვნელოვანი ნაწილი იყოს გარიხული საზოგადოებისგან, სახელმწიფოსგან და არ შეიძლება ეს თემა იყოს ტაბუდადებული. ამიტომ გახსნა ამ თემაზე დისკუსიის, ეს ნორმალურია. დღევანდელი აქციაც იმედი მაქვს, რომ ნორმალურ პარკლებში ჩაივლის. Არის ნორმალური, ყველა ადამიანს უნდა კონდეს შესაძლებლობა გამოხატოს საკუთარი პოზიცია. Მე არ ვარ კატეგორიულობის მომხრე, ერთი ან მეორე მიმართულებით, და ეს ჩვენი პროფესია. Არ შეიძლება პოლიტიკა იყოს კატეგორიული. Პოლიტიკა არის შესაძლებლობების ხელოვნება, როგორც თავის დროზე გორბაჩოვს უყვარდა ამის თქმა. Და შესაძლებლობებია, ამ შესაძლებლობებში ყველა მიმართულება თითქოს აი ერთმანეთისგან სულად განსხვავდება. საარჩევნო თემატიკა თუ დეკრიმინალიზაცია. Აი რა უნდა უამრავი სხვა მიმართულებით უნდა ვეცადოთ, ვიპოვოთ ეს უფრო შუავები, რომელიც მოგცემს საშუალებას ადეკვატურად უპასუხოთ საზოგადოების მოთხოვნებს. ბატონო, გადავის კონკრეტული ერთი კანონპროექტი, საერთოდ როცა ხელისუფლებაში იყვნენ, მაშინ სასტიკად იმედებდნენ იმ ადამიანებს, ვისაც აასრებდნენ, რომ ზუგუ ფარგოფიქს მოიხმარდა ამ ძევლად, ამყოფებდნენ და შემდეგ საარჩევნო უბნებთან იყენებდნენ. ეს საკითხი უფრო ფართოდ არის შესასწავლი. მე მზად ვარ განვიხილო ეს თემები ნორმალურად და ცუდია საერთოდ, როდესაც საკითხის დასმა შეიძლება იყოს ეჩქარებოდეს ვინმეს. Маше როცა საავადმყოფოს კვლავ იყო, მაშინ ამ საკითხებს ასვლამდა და მიცვამდა იმას ეჭოდა. Საკითხის გადაწყვეტა არის შეფრის მნიშვნელოვანი, ამიტომ ეს კანონპროექტი უფრო ფართო უნდა იყოს, სხვა მიმართულებით უნდა იყოს, მისი შეჯერება შესაძლებელია თუ არა. ეს არის განსაკუთრებული კანონპროექტი, არ არის მაინდამაინც თევადი და შესაძლოა გაცილებით უფრო სერიოზულად იყოს თემა შესასწავლად. Республикурма партиям ამერტიტვისინ აიღო მეტი პასუხისმგებლობა აღმასრულებელ ხელისუფლებაში. Республикурма პარტია ძალიან солиდურად არის წარმოქმნილი პარლამენტში. Არჩევნებამდე წელიწადნახევრით ადრე ძალიან წარმატებული დეპუტატები კომიტეტის თავმჯდომარეები თინაკი დაშევი და კიგლა გულაშვილი პარლამენტში საქმიანობდნენ. Республикурма პარტია ამ პროცესში არაფერს აგებდა, იგებდა. Იმიტომ რომ ჩვენ ამკონდა მარტო ერთი მინისტრი ყავდა აღმასრულებელ ხელისუფლებაში, ჩვენ პასუხისმგებლობა უშუალოდ პარტიას აღმასრულებელ ხელისუფლებაზე, რაიმე განსაკუთრებული და გამორჩეული არ ყოფნა. ჩვენ ეს მაბიჯი გადავდგით სწორედ იმის გაცნობიერებით, რომ რესპუბლიკური პარტიის შესაძლებლობები
unda iepos gamoqenebuli aghmasulebel khelisuplebashis chveni am nabijebit pirlevat da aghmasulebel khelisupleba gafta koalitsiuri svadasva partiis zamomadgenebi akamde tsipnen tavrobashi magram arasoes aresmeboda khazri tavrobis koalitsiurobas chven parlamenti koalitsiuri gvaqt departamento koalitsiuri gvaqt tavroba ipo teknokratiuli upartio machoris partii sfârșită, partii cevrebit, ski, tavlobași, ar sacmia nocte, nocte, spati partii pe sabo mangele. Masmele, sami respublicele, da, da, mișalon, poisevze, ari sam ženo tavlobași, es mișal sub tavloba, aris, cartuli od snebis, da, respublicele bis, da, se ve, u partiu adamia nebis, coaliție, da, es cargie, ce ni schua partiu rebis, plis, es ari coaliție u robiske, ga dat bui nabiceam, to mi-am așa, și o pasă pe rocile, meti gabisket, Meti pasuculul avihet, da, microprom, că niște s-a salvat cu gațmire, ba, aragațmire, ba, am hrivna, imi ar sebi ta ta șețula, imi do zana, zvere, pe vedea pe parlament, și se sedați, no, la ori comitet, și tam domnul Maridan, nu e ti Davidovet, ar mogi tovi, ce nu are ca ce nu e ori, vedea, mi to ori, vedea, mi des, ar fi nevoie de sori, bune privie, Magram, istorie a organizației, a rețelei integrației, comitetului statului, amit, cartul politică, cartul parlament, da, s-a iertat și orice, ca și reps, ne-am gândit pe ce au fost. Istorie a Dinahi Dașelui, da, Vigla Bulașului, Barda Zakareșul, da, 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 ministrului, a ce am uitat pe ce au fost. Ne-am gândit pe Rikit. Ne-am gândit pe Rikit, șven, seriozul, Slujbi binda šeritanot, Sakartvelos, Euroatlantikuri, integracije iz Gzaze, da, a mi sa šolebebi, čujenski ministrev, da. Da, ti naki da šolebi kabdacijs ministra, je za cijeli unišnogovani moglena, da, sula buni shnob, ministrev spolike vokas. Svačo je sam žena, da buni shnob, ima sa svom kavije. Da, tamar ne pe kave, pe čujem pa uzbevri, Carta uplebebi, dacă am tema zis gadale. Erti lucru, vizual, tu șef hedă, uzena e sa sama postar jumare calia, da o dați fiți ministri calia, firmele mi se explicări calia, ministre mi Arian Kalebi, anu zede eșelonși, calta țapă mă adgelobă, sa că tu lăscă de supleba și Aris, da zonia solidură. Zalian deori calia, Partiepsi, Vipartolobepsi, partul structurepsi, Sașvaloze, Gveda, Poisiep. Mă gândeam, ai șuași? Calta Raudenova, Calta Aptiuroba. Arina, Kakuli politica, Nagluli, am tu asa esit, am ito, genderul Itanasoro, mi-a zis formula BAMS, BAMS, Partiul Itanasoro, bine, s-a trebuit spune că Tanasoro, bine, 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 Isto hatuna sam inicija partije stavžumare Eski Araris, Respublike Lepiše Natani, Gederuli, Tana Sorobis, Nemartulevit. Es, ta višta, da presadniša, da mišni Tararisis. Magda, isto 80% tanam deobevze, žida partiju tanam deobevze, partuli kenčinske tarče uli, Adamijanevi, Arijan Kalebi, am konkurenu na Arijanevi, Eski Arišu, Eliše Natani, a jam Gederuli, Tana Sorobis. Vrečo će na rogit nabiđebi partijaši glavs Tanasoroba, da ahla Tanasorobis nabiđev gamt Helisuplevašic, znači oli sad ma su lebe Helisuplevašic. Dar nu am văzut niciodată un om care să spună că nu a fost un om care să spună că nu a fost un om care să spună că nu a fost un om care să spună că nu a fost un om care să spună că nu a fost un om care Veče datulat, veda presitru, magram, iseti tendencije, veru, sa čujem
amasul pe care se vorba și țavelet. Pasul de vorba, mișnoloanul pasul de vorba, cu nebrevia, este ghide un pro servis imi sărbătovăstru, ce-i partnerului, dar ce-i, apărele în tata de buni, ertmaneți zgațelie de bazăvăr, orientire buni, me ar mixunia, ar anaivi, șeși poteva, deci mi-a zis, am spus la Bitha, ce-i în partnerului de scrida, că de sa-ți ori de publică, el nu este de capta, m-a de la ina, că spirichit, s-a putare și s-a zăglobevi, s-a mămălut, upără, perspectivului, upro coalițiului, nu s-o rezolvă pe scurelești. Amitom, Israel a vizionat că a dat ca premierul ma Republica Vertan, cetapăvit Republica Vertan, inițiativit, este a vizionat, s-a sabiat bunic, nu va coaliție, spălă subiectul.